სტავრო მიწვიფას უსტუმრებოდა მოგეს სტავრო მიწვიფას ოთელებაფრესკა. უსტავი ორი და კომედი გრუპი წარმოგიდგენთ ქართულ ტელესიმსეში ყველაზე სახალხო და გასართობ შოუს გააცინე და მოიგე. ვისაც აქვს სურვილი მოხდეს ამ გადაცემაში, გამოაგზავნეთ თქვენი მონაცემები ჩვენს ელექტრონულ მისამართზე. გააცინე ძაღლუკა რუსთავი 2.com. ან მობრძანდით სანდრო ეულის 5A ნომერში, ან დარეკეთ აი ამ ტელეფონის ნომერზე. ახლა კი გადავიდეთ ჯიურის წევრებზე. ალეკო მალხაზიშვილი და ნიკოლოზ კაკაბაძე, ხომ შემობრძანდეთ? Salami, salami, salami. Როგორ გესალმები? როგორ ახართ? ამ ხელა ბატონი ბიძინა პირველად, მეც პირველად გავარ ამ ხელა ფულის გვერდით. როგორ ბრძანდებით? ძალიან კარგად, გიორგი. წოდაშორის ეს მე მგონი ძალიან ისეთი გადაცემა იქნება, ყველაზე განსხვავებული. დიახ, აი ხურდა გვაქვს ცოტა და რა ვიცი. ეს შევავსებ მე ცოტა ხანში. იმედი გვაქვს დიახ, რა რაღაცა და ამატა. ძალიან ისეთი განსხვავებული განსხვავებული გადაცემა იქნება, ალიკო უნდა გააცინონ. და მე უნდა ჩავაცინონ. ძალიან ბიძინა, სხვადასხვა სხვა თქვენთვის იუმორი მაქვს, აქვე მოვიფიქრე. დიახ. მე უნდა გამაცინოთ. თქვენ უნდა ჩაგაცინოთ და გიორგი უნდა ვარდაცინოთ. ჩაბჯიდა ხალხი, გასა ჩაბჯიდა. დაიკავე თქვენი ადგილები და ვარდაცინოთ და ვარდაცინოთ. მაშინ ასე დასხედით. მე ჩემს ადგილს დავიკავებ და რა არის ეს? ეს არის ბორდი. აქ არის მონიტორი, რომელიც შუაზეა გაყოფილი და აფიქსირებს ჟიურის სახეებს. ღიმილს ვერ გამომაპარებენ. არის სამი ღილაკი: ლურჯი, თეთრი და წითელი. ლურჯი ნიშნავს, რომ ერთი წუთი დაიწყო, თეთრი რომ სამწუხაროდ ამოიწურა, ხოლო წითელი რომ გაგვეღიმა და სეიფიდან ფული გადის. ყველაფერი გასაგებია. კი, კი. ეს იუმორისტული გეიმ შოუა, ხო? ეს დაახლოებით ცოტა. ეს არის იუმორისტული გეიმ შოუ, გააცინე და მოიგე. შეგვიძლია დავიწყოთ? მე ბატონო. ჩვენი პირველი მონაწილე სერგო იობაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო სერგო. გამარჯობა. როგორ ძანდებით ბატონო? მე მოყვები ისტორიას. უკვე ვიწყებ? არა, შესავალი გავუკეთე. ხა, შესავალი კი ბატონო. უშვილო ცოლქმარი იყვენ და გადაწყვიტეს რომ ესე ყველაზე გრძელთა ხელს და არ ქონდა თუ შეეძინებოდა ჩვილი. მართლა შეეძინას ერთი კი არა, ორი ბიჭი. Ну, ჯერ ერთ ხელს დავიწყეთ. არა, მოიწე. არა, ეს ხუმრობა იყო. ეს ისე უბრალოდ ხუმრობა იყო. ხო. ეს ხუმრობა იყო, ხო? არა, ვიწე რა. არა, ჩვენ ჯერ ვისაუბროთ, არ გვაქვს ესე რაღაც კითხვა მაინტერესებს თქვენთან. ხო, კარგი განაცხადა. აა, საყვარელი ცხოველი გიწერიათ ლომი, მეფეა რაც არ უნდა იყოს, ხო? და საყვარელი ადამიანი? საჩხერის რაიონი უწერია აქ და ალბათ გარკვეული. ხო, აა. შემეშალა ეს ხო? ბატონო ბიძინა, კი ბატონო. ო გრიგორი გენოსო. თქვენი თემა, ჩემი თემა, მეც ისე ლომი ცხოველი მეც უყვარს, კი. ცხოველებზე გიჟდები, რა, ზევრომა დაგიშავ არ ვიცი. ბატონო ბიძინა, თქვენ ნუაცინებთ ახლა ჯობია თვითონ გაგვაცინოს, ხო ეგრე? ბატონო მასე. ჯობია ეს. ხო, გიო, მან დავიწყო. შევიდე დავიწყო. ბატონო სერგო, რა, თქვენ პირველი მონაწილე ხართ, მე წესები უნდა გაგაცნოთ. გვაქვს 5 წუთი. პირველი არის 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი, მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ შენ თქვენ შეგიძლიათ აიღოთ თანხა და წაბრძანდეთ, ან გააგრძელოთ თამაში, მაგრამ თუ ვერ შეძლებთ მათ გაღიმებას, თანხას დაკარგავთ. წესები მარტივია, გასაგებია. კი, ხომ არ გეშინიათ ბატონო სერგო? დაშკებ ეშინიათ. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. 3 2 1 როგორც კი უშვილო თოლქმარი იყო და შეეძინას ბიჭი პირველი და დაარქვეს გეში გეშტამბერი ზორსულოვან დოლუმბერი აკაცია აკალა აკაკალა კაკალა და მეორე შეეძინა დაარქვესში იძებიან ახლა გეში გეშტამბერი ზორსულოვან დოლუმბერი აკაცია აკალა აკაკალა კაკალა და ში გეიძალენ ახლა გეში გეშტამბერი ზორსულოვან დოლუმბერი აკაცია აკალა აკაკალა კაკალა და სიმოცხა გეში გეშტამბერი ზორსულოვან დოლუმბერი აკაცია აკალა აკაკალა კაკალა საცებსაც დავიწყოთ. კი, უსრა გეშტამბერმა ზოსულოვა დოლუმბერმა აკაცია აკალა აკაკალა კაკალამ. მიზნია გზაში ახლა გეშტამბერი ზოსულოვა დოლუმბერმა. ალბია. ალეკოს გაეგიმა და 50 ლარი თქვენია. გილოცავთ აპლოდისმენტებს. მიყვარს ესეთი ლაკონური სახელები. კარგი. როგორ არის გეში? გეში გეშტამბერი ზოსულოვა დოლუმბერი 70-ელი ასოა. 73. ხო, რა ვიცი, იგივე გრძელდება ბატონო სერგო. კი, აი, სერიალია. აა, იგივე. ანუ აგზელებს თამაში. მაგრამ ხომ არ ვკითხოთ თუ იგივე გრძელდება, რა ვიცი, სასაცილო იქნება, ისევ გეში გეშტამბერი გასაგებად გუსმენი. ماشي, ნამდვილ ისტორიას მოუყვები და მე არა, ეს თქვენი განსასწრაფო. ეს ეს ხო ნამდვილია, კაცო. არა, ნამდვილი არ არის. ეს გამოგონილია, ეხლა რა წყობა. რატომ გამეცი? დავიწყოთ. კარგი, ნუ დავიწყოთ რა, გავიწყოთ. ბატონო. წარმატებები 3 2 1.
მიდი აგზაშალა გეში გეში გესაბერი დორსულონ დოლუმბერი აკაცი აკალა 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 და მიადგენ დინარეს სიმუცხრა გეში გეში გესტამბერო დორსულონ დოლუმბერო აკაცი აკალა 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 სურვა იცვიო კი უცხრა გეში გეში გესტამბერმა დორსულონ დოლუმბერმა აკაცი აკალა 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 და აგზა ჩევიდა გეში გეში გესტამბერი დორსულონ დოლუმბერი აკაცი აკალა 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 წყალში იხშობა ახლა გეში გეში გესტამბერი დორსულონ დოლუმბერი აკაცი აკალა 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 და სიუძახით გეში გეში გესტამბერო დორსულონ დოლუმბერო აკაცი აკალა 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 ცურა თუ არ იცოდი რა თქვი არაო ნამდვილი ეს ხო მოგონილი არის მოგონილი კარგი ალეკოს ისევ გაეცინა და ასილარი თქვენია აპლოდისმენტები შეკითხვა ვაგრძელებთ თუ არა თამაში ვაგრძელებთ ახლა ნამდვილ ამბავს მოგიყვებით იგივეს არა სხვა მოგემზადოთ. 3 2 1. ჩემი მეზობელი ქორწილი იყო და ისე დასრო ჩემი მეზობელი. ეს ძინავს მაგიდაზე. ახალი შაბათული იყო მაშინ ხელსახოზი ქაღალდები, თეთრი იყო ადრე და მე წითელი და თეთრი ისა ყვითელი ხელსახოზი ქაღალდები და ეს დაჭუჭული ხელსახოზი ქაღალდები ახლოს შეედვა. გაახერცვას, გაწევს ხელს, ეიღებს შეჭაპს. გაახერცვს, ისე მსვრალია გადა. ჩემი უღლეს მოაქ პოზნოსით ეს დახმარი ქაღალდები შევდა. სადევი იყო ქალებოდა საუნადე იყო მაგრამ საგადაღარო და საუნა გადაღარო მე კასი ჭავს და მიუძალე დოუდი შეჭავს როგორც ჭაცურაში მოიყვანეს ჭაცურაში მოიყვანეს გადახული კაცი და ნუ სამავატყოფოში ძე იყეს არ შეიძლება ახსოვე დაბავნა და შეხედეს იცინის ეს კაცი რა გაცინავს და ეს კაუტორზე მუშაობდა კანონის კარები იყო ღიაიო დაოფარე კომშიო პარასკევსა და ვორშაბათს მოვიდა ჯალჭევ და ამოცვიდა კანალიზაციები და უნწრევიაში და გადახავდნენ აპარასინამდე ერთი ჩემი აზრი ჯობდა გაგვეგრძელებინა მოგონილი ისტორია გეციგეცი არ სამნიშნე რა აზრი არ ეგ აღარ სტრატეგია უკვე ის იყო რა ქვია რა აგორებული იყო ეს ის აგორებული იყო თან ალეკო უკვე დაჭერილი იყო ხუმრობაზე და შეიძლება და სამწუხაროდ აბა გამოვედი თავარია გამოხვედი. თავარია გამოხვედი, კი. რა ვიცი, როგორ გითხრათ, ანუ რუსთავი ორის ეთერი უფრო ძვირი ღირს ვიდრე 1000 ლარი. აქედან მე უფრო უფრო ბევრი მოიგეთ. ბაზო კარგად დაგეთ. დიდი დიდი მადლობა. კარგად დაგეთ. ძალიან კარგი გადაცემა იყო. მართალი 1000 ლარი მოიგე, მაგრამ მე თოდა მეტის მოვიდო, მაგრამ არ მეწონა ჩემი მეორე ხუმრობა და დიდი მადლობა, ძალიან კარგი გადაცემა და თქვენ თუ ყველას მომძალდეთ და შეგეძლიათ რომ ფეტერო და ზმანა ძალიან კარგია. დიდი მადლობა ვარ ყველასთვის. ყველაფერს ხალხს. მოდი გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. ნახოთ რა სიზავს ეს ადამიანი. ლევან ჭანტურიძე აპლოდისმენტებს. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. აა, გამარჯობა. გამარჯობა. კარგად. ლევან ჭანტურიძე, ხო? ვეღირსა ბიზნეს ნახო როგორც იქ. იდეალი ხალი კაცი, ეცე. ან ეს შემთხვევით დავწერეთ ორ ზესტაბონში თამუნახოს ლეგვეიშვილი იდეალი ხალი და აქეთ არ თბილისი ეხა ჯერ ახალი ჩამოსული ვარ და თამუნა ლეგვეიშვილს აი დავით დავით კაცი არის ხო მე მგონი ჩავიწყოთ კი ჩავიწყოთ ჩავიწყოთ როგორც ბატონი ბიზნა იყო იყო და როგორც ბატონი ბიზნა იყო და მომეწონა კარგი იყო ნუ წესები ვიცით ლევან ჩავიწყოთ ბატონო ჩევან ჩავიწყოთ მაშინ მოვემზადოთ წარმატებები 3 2 შენ თავშივე გეტყვი. შენი მოსვლის იმდენი ვიწოლი 50 ლარზე როგორ გამიცინო ჩათვალე გადავალ ნაციონალებში რა. შენ მეზობლები, ესე თავშემონახული ხალი ერთი ხალი შვილობა კიდევ აქვს. გუში ქორწილში იმისთან ახაშლამის ნაჭერი გადავიღე სიძე დედოფალში მიცვლილა. შენს მეზობლს ისეთი ბავშვობა ქონდა ბიჭი როგორ ყოფილიყო სათამაშო სულარი ექნებოდა. ბებია ჩემს სიკვდილამდე ერთი ლიტრად რე მოგდა ექსტერნი ჩააბარა. ტოტო კუტუნია მუთხრა კუდუზოს. ახა რა ვარდო როგებიზდებით მე რა ვიქნებით? საქართველოს ნატოსკარებს ისე ადრე მიუკაკუნა რასმუსენ ოტრუსიგით გამოხედა. რა იყო თქო მშვიდობაო სამხო. დამახტით ყველა, აცხადეს ბატუტი. საქართველოში მისთან ეკონომიკური კრიზისია გაგეცინა. მომეწონა. ბატუტი მომეწონა. ნამდვილად კარგი იყო. 50 ლარი შენია, ალეკოს გაიღიმა აპლოდისმენტები. ბატუტი მომეწონა, მანამდე რამდენიმე ვიცოდით. რამდენიმე ვიცოდი. არა, თავში დამავიწყდა შესავალში რაღაც უნდა მეთქვა. ჩემი არ გამოსულა უკავშირდება იმას, რომ მე წავაგე. და არ გამოსულა იმის გამო რაღაც ხუმრობები, მომეფიქრებინა და რაღაცა რაღაც. ანუ ეს არის წაგებული, რომელზეც გამოვედი და ასე შემდეგ შევკარი ეს ხუმრობები და გამოვედი რომ თან მოვიგებ რაღაც. ხო, ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ნუ გავიგე. ეცე დავიგე, მაგრამ აბსოლუტურად ეს ეგ რა ხდება? ანუ ვაგებ და ვერ ვიგებ. ხო, ლევან, ნახე რა, აი ისევ მე გაგიცინებ.
Батон мобицина мара. Чуда. Арга даймаксура. Када сулива националиш. Изахон, мере уснеба кула мушаос. Изахон, мере аро имнаерио. Шегузле гавагзол. Шеди сейбш. Давицхот. Давицхот. 3 2 1. Мамалма дилит гайгуза да дедали саберденчи дахта цасули. Тержоли саваумтропаши екими чудат гахта да састрафос гамоуцахис. Сурамши гахнес Макдоналдс, мара адгина санамназу гер дахадет кацишуля шедиода шег. Америкули генмобидицირებული სიმიდი ქართველ კაცს მსაჭამეს და კვერცხისდადებისას კაკაკას მაგილად ო მაი გაც იზახდნენ. ციგნის ბავშვი უყვება ლექს. იყო არაბეთს როსტევან. კაი ეგ არა უშავს. გუშინ ნინდენ ლობი უჭამეს საბან დილაც ფურცელი ვიფრიალოთ. თეატრალი რატო არ იყო მის საქართველოს დუიცით. ბიძი ეყავს ახალი უტარი 40 არა გასული წერ გოუპარსავი ხوارწევითო. ისე ახაზიშვი ლოგი ყურებს შენ რაღაცა ვერ გწ რაღაც ვიქნებ რაღაცა შეიძლება. მართლა კი რაღაცა შეიძლება ხუარდი რიტო გედრეთ ფლისმას რაღაც აქეთ არაფერი. დაი. ბებია ჩემი წელს ისია მოხრი რობი ხუნა როდე ინახოს კაი შვილდის თარს გააკეთებს. ამა შევიგრა ისევე არაფერი არაფერს კიდე. ბები შვილდი რა მაგარია. ფაშო. ასლარი მოაგებინა მოხრილმა ბებიამ. ბები ეხა 200 ლარს მოვიგებ მე 400 ლარს. ასლარი მოგაგებინა ახო მაგრამ ხოლოც უთებს ბებიშვილს 53-ე წამიიღო 53-ე გადავრჩით ლევან 100 ლარი შენია მაგრამ აინტერესებს კი ოღონდ შესავალს გავაკეთე ანუ ვაგზელებს ვაგზელებს რა თქმა უნდა კი ბატონო შესავალი ზესტაფონიდან 100 ლარის გამო არღის ჩამოსვლა ესე იგი არა ისეთ სიტუაცია უნდა ვთქვა რომ დამაბარეს რომ უეჭველი უნდა იმას გამოვართ იმას ლარს თუ წავაკი არ არის პრობლემა გეგმები აქვს დაწყობილი. აა, კი ბატონო, კაცო, მე პრობლემაა. გეგმები აქვს დაწყობილი. შესავალი? ანუ შემიძლია არ გავიცინო, ხო? კი, როგორია, შეგიძლია არ გავიცინო. შენ უნდა გაიცინო. ერთხელ მაინც. მე ერთხელ და გადმოვა უკან ქართულოს ნებო. მე ვიცი 151 ლარზე და ასეთი 100 ლარზე, 200 ლარზე არ ვიცინო. 251. არჩევნები ახლავდება მაინც და დაფიქრდი. კარგი, ანუ შესავალი როგორია? აბა გიზმე. ეს არის ნაღდი ამბავი ჩემს ოფელში, ჩემს მეზობლებს, ჩემ თანატოლ ბიჭებს. მერვე კლასში ვიყავი, ბაბუა ყავდათ აი იმ ბიჭებს. როდის ეს ჩვეულებრივად ყובה ხო ანუ? აი შესავალია და შესავალია რა და ბაბუა ყავდა ძალიან ცუდად. ძმები არიან ტყუპები. აი კაცი დღე-დღეზე რო გტება იმერეთში ესე ვიცით რა, რომ აი ყოველდღე რო გიქნა. ეგ ყველგან ეგრა დღე-დღეზე ხდებიან ხოლმე. და აი ყველა რო კითხულობს ყოველდღე როგორ არის ასე იქეთ აქეთ იქეთ და ნუ აღდგომას გამთენია სამ კაცმა ყაშალა ფეხები წაიღო წერი. და როგორ განვითარდება აქ მოვლენები? ნახოთ. ნახოთ. 3 ორი ერთი და ამ ბავშვებს უთხრეს რომ წადით თქვენ სასაფლაოზე გადით და შეგეკითხებიან ბაბუა როგორ არის უთხრეთ რომ კარგად არისო რა და რო ჩამოვლენიან ყველა თავისას მოილევსო და ჩამოვლენ გაიგებენო რა როგორ არისო და ნუ ახლა ჩემი ტოლა ბიჭები იყვნენ ამოვიდნენ და ებია ჩემო მიაწოდა კვერცხი და შვილებო როგორ ახართო ბაბუა როგორ არისო და კარგად არის ამ დილაზე მოგდავ ზესტაფონში იდნენ ფეროს მუშები რესტორანში რა და თამადა წამოდგა და ამბობს ადგეგზელოს რომ მოდი ძმაო ცოლების აუმარჯოს ეხლა ცოლსო მარტო სიყვარული სიტყვა გეჭდება მარა ცოლს მოვლა უნდა ცოლ რომ მევიყვან ეს ფიჩკის ღერივით იყო ახა იმ ხელა ტრაგიკ რო შემოვიდა ქუთაისამდე ჩაგიყვანსო და წამოუდგა მოადგილდა შენ შემამაჯინე ძამია და აგერ ჩამოვიდა ჯოლის გადასახვევში ტელეფონი მიიღო ხო ჯემალი ხო კაი არაფერ ჯემალი იყო ბაღაშვილი ულვაში მიგიდინებდა გურში თქვენ თუ იცით გოგო გაგეცინა აპა აი აი გოგო დაგიჭირა რა მაწობა რა დაგეცინა თანარჩენი გავაგზელოთ შიში ზეწოლა შიში ვიტო დაგეწყო მართლა დაგეწყო შეგვიძლია გავამეოროთ მოდი გავამეოროთ მე მგონი ბაღაშვილს ეცინებოდა ყურმილში და გიგიდინებდა არაფერ ჩემალი იყო ბაღაშვილი ულვაში მიგიდინებდა ყურში თქვენ თუ იცით გოგო გაგეცინა აპა აი აი გოგო დაგიჭირა რა მაწობა რა დაგეწინა გამეორების შემდეგ აღმოვაჩინეთ რომ ეს ესე იყო შენ დაგეწყო ღიმილი და დაგეხმარა დამეხმარა ოკეი დაგეხმარა შესაბამისად 200 ლარი შენია აპლოდისმენტები 54-ე წამი ლევან დაფიქრდი დაფიქრებული და ფული ფულები გავაკეთე ლესტა ფულებს ვლავე ჩალიჩი მე გადმოვას წინ მოდი ხერ ჩამოგატრა აუ პარტიულად ჩამოყალიბებელ ადამიანს ჯერ 200 ლარი და ეს 200 ლარი დაიხარე დიდი მადლობა მოგესალმებით ევა მადლობა წარმატებით აიხარე ისურვებთ კარგად იყავით
ძალიან კარგი გადაცემაა, ძალიან მომეწონა. 200 ლარი მოვიგე ეს რესტორანში მოყოფა, მაგრამ ბიზნესი მაინც არ გამიცდი. დიდი მადლობა გააცინე და მოიგე. გადავიდეთ შემდეგ მონაწილეს. შემდეგი მონაწილე არის გელა ხურაშვილი, აპოცნებს. გამარჯობა ბატონო გელა, გამარჯობა. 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 არა, რამეჩის, ვარ მელონელო. განათლება ქორეოგრაფიული. კი. რამე, უცებ? არა, ამ წუთში ვერა, მაგრამ ამ წუთში არა დაგელოდებით. აიო, რამდენი ხანი დამჭირდება დალოდებაზე? რა ხდება ანკეტებში? ხო, ანკეტებში რა ხდება? როგორც ყოველთვის გელა ხუროშვილი. კი. როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის 56 წლის, ქალაქი თბილისი, მესამე მასივი, მეათე კვარტალი. როგორც ყოველთვის, კაცო, თავიდან ერთი წლის ვიყავი. ანუ ერთიდან დაიწყეთ თქვენ, ხო? ერთიდან დავიწყე. რომ ამბობენ ნულიდან დაიწყო, არა, თქვენ ერთიდან დაიწყეთ. ანუ რა პერსპექტივა ქონდა? ნულიდან არა, ერთიც ისა მომნათლეს. ესე იგი ერთიდან დავიწყე. ერთიდან დაიწყეთ. მშვენიერია. მოდი ჯობია დავიწყოთ. ჯობია დავიწყოთ. ძალიან კარგია. ბატონო გელა, წესები ვიცით. ცოტა. მოდი გაგახსენებთ მაინც. ხო. ხუთი წუთია. პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი, მეხუთე 1000 ლარი. აუიე. თქვენ წარმატებული წუთის შემდეგ შეგიძლიათ თანხა აიღოთ და წაბძანდეთ, მაგრამ თუ გააგზელებთ თამაშს და ვერ შეძლებთ მათგაცინებას, თანხას დაკარგავთ. ვაიმე. წესები მარტივია, სულ ერთი წუთია, მე წარმატებას გისურვებ, შეგიძლიათ დავიწყოთ. ერთი იქნება გამოჩენილი თუ? კი, აი აქ არის დიდად ერთი წუთი. შეგიძლიათ აკონტროლოთ. უმრობებზე იყოთ კონტროლი. აი ასე მოემზადოთ. კი ბატონო. 3 2 1 ა მისალმებოცა აი ახლა 1000 რო მითხარი ბიჭო სულ დავიბენი თან ამათ შეხედავდე ფეცის მარცვალი ვით დავი შუშაბანდების სადამაყოც ვაი ატროგელა სტრაფად სტრაფად დრომი ის ატო სტრაფად ნელაჯობია ჯერ ამიცქია გაცოდა ჯერ ამიცქია ადამიანს არაფერი და 50 ლარი მოიგო აპლოდისმენტები შესავალი იყო საინტერესო. შუშაბანდები რაღაცა? ვაგზელებთ რა თქმა უნდა. აა შუშაბანდები მილდა. მზად ვართ? მზად ვარ რა თქმა უნდა. მეორე 50 ლარი ბატონი გელოს. 50 ლარი არის უკვე. ორი ერთი წუთი გავიდა ეს. ერთი წუთი გავიდა. დარჩა წინ 4 წუთი არ გასულა. არ დაჭირდათ ერთი წუთი. ერთი წუთი მოიგეთ. ერთი წუთი მოიგეთ. 50 ლარი მოიგეთ. უკვე მადლობა. ვაგზელებთ. ერთი მადლობა. კი ბატონო. ერთი მადლობა. გავაგზავნოთ. მოემზადოთ. მეგობრებო, სახეები. 3 2 1 1-იო. უფროს ფეხქვეშ ნუ დაეგებით, თორემ ხელქვეითი კი არა, ფეხქვეითი იქნებით. სასარგებლო რჩევებს ვამბობ ახლა. რამდენჯერაც გინდა იმდენჯერ გაზომეთ. მაგრამ იმდენ ხანს არ ზომო, გაჭრა დაგავიწყდეს. ახალგაზრდობაში ენას კბილი დააჭირე. სიბერეში პროტეზი, არა მაგ პროტეზი ბატონო და რა დავაჭირო? გაუფრთხილდით საკუთარ სიდედრს. რა იცი, თიქნებს სხვასაც გამოადგეს, რამდენი გავიდოდ. ვაიმე. ეხლა ცოტას ლექსად გეწყვით ის. ქუთაისიდან მოვდიოდი, გამოვიარე ფეზეო, ვინც кай კაცი არა, ვინც ჩამოვკიდე ხეზეო. ბატონო, სიმღერად როგორ იწყოდით მაგას? ეს ხო ლექსად იყო. გამოვიარე. მე ჩალა კაცო რა უკრა. კარგია, ბატონო გევა. 100 ლარი თქვენი. დიდი ადამიანია ბატონო გევა. 100 ლარი. 100 ლარი თქვენი. აი ხო სულ ტრადიციულ შეკითხვას. ვაგზელებთ თამაშს თუ წვეთ თამაშს? ვაიმე. ვიღებთ 100 ლარს? ვიღებთ 100 ლარს. თუ? თუ ვაგზელებთ? ვაგზელებთ. ბატონ გელა, ნუ იმეორე. თუ გავაგზელებ, მოიცავთ, თუ გავაგზელებ, ნუ ვაგზელებ. წინ 200 ლარი. წინ 200 ლარი. მაგრამ არის შანსი 100 ლარის დაკარგვის, ბატონო გელა. რა თქმა უნდა. მოდი, ძმურად რა. ცოტა იყოს და გემრიელი, რა ხან ქუჩაში. ანუ 200 ლარი. არა, 100, 100. ერთი ან ჯობია. რა შეიძლება 1 დავიწყოთ? 200 ლარი, ბევრი არის 1000, ხო ბატონო გიორგი? კი, მაგრამ ადამიანს უჩვენია რომ 100 ლარი და ნამდვილი 100 ლარი თავის იყოს. მეყობა რა. გადაწყვეტილება საბოლოოა, სეიფი გაიღოს. ვაი! გამიწერე. ამსახურებული 100 ლარი გადაწყვეტილება. ბატონო გელა. რა გიყურებით? მომავალებით, რა გიყურებით? 100-იანი თუ 50-იანი? არა, 250. ორი ბევრია, რა თქმა უნდა. ორი ბევრია. იმიტომ რომ მეორესაც მოვიდა. ეს წასვლის. ეს მომავლის ის შემოგები. აბონის ბენდები გავაციო. დიდი მადლობა. მადლობა. კარგად ძანდებით.
მადლობთ ყურადღებისთვის პირველ რიგში, მადლობთ რომ მომისმინეთ, მადლობთ რომ ასილარი გადამიხადეთ აი ამ პატარა ჩემს ცოტა არ იყოს მოკლე ხუმრობაში და უსურვებ ყველას წარმატებას, ვინც შეეცდება მოვა. სულ მცირე 50 ლარს ხომ მიიღებს, რაც ოჯახი გამოადგება, ცოტა იყოს და გემრიელი, ხო ასეა? რუსთავიორს მადლობა ყველა ვარიანტით. გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. შემდეგი მონაწილე მურთას პირველაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო. გამარჯობათ. ფეხით მომივარ ვანიდა. ვალი მაქვს, ლამის ტირიმე, კომედი შოუს ბიჭებო, იცინე თქვენი ჭირიმე. აქეთ რომ მოდიოდი, ძალიან მინდოდა მენახა მიშა. არა ის მიშა არა. ანდღულაძე, ანდღულაძე. ძალიან ხშირად ეს კაცი ყვება ვანელებზე ანეკდოტებს, თანაც დაიწყებს და არ ამთავრებს. რა ხდება მიშა, უნდა ჩაგიყვანო ერთი ვანში, დაგათვალიერებინო ეს შესანიშნავი ქალაქი. მთელი არქეოლოგები, სოფლიოს არქეოლოგები აღტაცებული არიან, კაცო, რა ყოფილი ეს ვანელები, რა ყოფილა, რა ზევით შანს, ააჯერ მეტი მიწაში არიან. იმდენად არქეოლოგიური გათხრები ამოდის და ამოდის ოქრო და ვერცხლევანიერი. აბა რა ხდება ანკეტებში, რამე მსგავსი ყარია? ხო, რავი, ერთი საინტერესო ის არის, უმაღლეს და უმთავრებელი. ანუ სწავლობდით და ვერ დაამთავრებთ ეს? რატომ? ბატონო მურთოს? აი, შემიშალა ხელი რაღაცეებმა რა არის. ანუ ეს ხუმრობით არ არის დაწერილი აქ, ხო? აბა ის სერიოზულად. აი, სერიოზულად. ხო, რამეს ხომ არ დაამატებდით? არა. შეგვიძლია დავიწყოთ? კი. შეგვიძლია დავიწყოთ, იმიტომ რომ ხარ. ძალიან კარგი. ბატონო მურთას, წესები ვიცით? კი. მაშინ რა გადამჩენია? წარმატებას გისურვებთ, მოემზადოთ. 3 2 1. სიმართლეს ვამბობ რაკი, მე მგონი აღარ ცოდავ, ქვეყნად ბევრია ტრაკი, მაგრამ სკამია ცოტა. ავიციო წელზებით შორენა ბეგაშვილი, მინდა რომ როგორი წარმოდგენა აქვს შორენა ბეგაშვილის კერძე. მამაკაც, დედაკაც და პატარა ბავშვს. მე ქალთანე მამაკაც. შურიანი დედაკაც. ვაი, ვაი, ვაი. შენ დაგიჭკრა, შენ გაგიხმა მაგიმკეთი. შენ დაგახარე მიწა მაკეცა, შენ სილიკონში აკრებილო. შენ გახმი, შენ დაბრი, შენ. და რა თქმა უნდა, გაგვეღიმ ერთი წუთი, ალექსანს გაეღიმა, შეგვიძლია გავამეოროთ იმდენად პატარა უმნიშვნელო ღიმილი, მაგრამ იყო ღიმილი. ხო, ღიმილი ალბათ 50 ლარი თქვენია, გივაცავთ აპლოდისმენტები. და შორენა უყურებს ახლა გადაცემას. და გავაგზავნოთ. ერთი წუთით. ეს ნამდვილი ამბავი არის, ერთ დღეს მოდის თანამშრომელი. არ ჩავწერეთ, მოდი, მოდიში ბატონო მურთას, ეხლა სხვა იმას ყვებით, რა ქვია, სხვა ისტორია. არის, ვაგძელებ, ის ვაგძელებ პატარა ბავშვს. დროის გარშემო. კარგი, მო ჩავწერეთ, ჩავწერეთ და გადავიდეთ, ჩავწერეთ. 3 2 1. პატარა ბავშვი, რომელსაც დაიწყებული ჰქონდა დედირძე, დაინახა თუ არა შორენა, მორთო ისტერიკული კივილი. დედიკო! დედა! ძუძუ მინა! ძუძუ! ქუთაისში ქალბატონებმა მოიწვიეს ცნობილი პოეტი ალექსი ჭინჭარაული და თხოვეს რომ ლექსი წაიკითხა. კი ქალბატონებო, წაიკითხა, მაგრამ ხო იცით, ჩემი ტუტუცური ლექსები. არაუშავს, არაუშავს, წაიკითხა და დაიწყო ალექსი. უწინდელ დროში ქალებსა კოჭამდის ეცოთ მარმაში. უჭურეთნი ვერავ ხედავდი იმდენად ქონდათ მალვაში. მას შემდეგ წლები გავიდა ჩემს ჭურეტა იმათ მალვაში. ახლა ჭიპანდი აცვიათ მე კი დამიჭკნა შარვალში. და შემდეგი თავდება, უკვე თავდება. დიდი მადლობა. დამშვიდობებამ გადაგამჩინათ. ბატონო მურთას განცირული ხმით ბოლოს. დიდი მადლობა. წაგებულია, დიდი მადლობა. სცენა.
ბატონო მურთაზე 100 ვარი თქვენია აპლოდისმენტები. მაგრამ გადარჩით ბატონო მურთაზე 59-ე წამდა. ხო და ისეთ ხასიათებზე ვარ, სანამ მოგდებოდე ჯობია. წავიდე მომეცე, მაგრამ ეს ელერ გამიშვიტო. ხო, აი საერთ რაღაცას ვიტყოდი. მანდ ისევ წავიდა უწმაწური ხუმრობები, ხო, დამიჭკნა შარვალში, ალბათ ის რაც მე ვიგულისხმე, ხო. ყველა ხო და მე არ ვიცი რა ჩავწდი ახლა, იმიტომ რომ სხვანაირი იუმორი მაქვს მაგაც. ხო, რა ვიცი, ნუ ისევ ყველა მონაწილე მინდა გავაფრთხილო, ასე რომ ვთქვათ, უფრო წელს ზევით ვიხუმროთ. მაგრამ დამსახურებული ასილარი გადავწდოთ. დამსახურებული ასილარი გადავწდოთ, რა თქმა უნდა. იურაცა ეს ასილარი ვენია. იმზადეთ და აიღეთ კონკურსი და აპლოდისმენტები. არგაძანდელო. ეშმარიტა სახალხო პროექტია. ძალიან ასემონებია. არ არის საქმე იმაზე, რომ რამდენი მოვიგე ფული, ცოტა თუ ბევრი. თავარია ის, რომ ჩემი სათქმელი თქვი, ძალიან მინდოდა მიშა ანდრულაძე მენახა და გამოხატე ჩემი სიყვარული ამ პროექტის ხალხისა და ყველა სიმართლის საქართველოს მიმართ. გაიხარეთ ქართველობა, გაიხარეთ ვარელობა, კოცნი და ნუ გეხუტუნე. ერთი ასიარი გავიდა სეიფში. ძალიან მაგრად გადარჩა 59-ე წამი. აბა, და ვის გაეცინა მე თუ ბატონ ბიძინას? იცი რა, სუ შენ გეცინება როგორც ვთქვა. მე მგონი მეც გამეცინა, ამჯერად მეც გამეცინა. დაგვიანებით. დაგვიანებით. ალექსა იწખებს. ალექსა იწખებს და მე რე აყვებით. ეს რაღაც კარხასიაძე ვარ ხო, წეს დარმეცინა. ეს ძალიან კარხასიაძე ხარ, იმიტომ რომ სასასილარი გადის ესე. ნახოთ შემდეგ მონაწილეზე რა სიზავ. და შემდეგ მონაწილე არის თემურ გამძევლიძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო თემურ. მოგესალმებით ბატონო თემურ. ასაკი 64 წლის. დიახ, სასაცილოა. საცხოვრებელი ადგილი თბილისი. სასაცილოა. განათლება უმაღლესი. ანუ ძალიან ისეთი ჩვეულებრივი ანკეტა, ამიტომ აღარ გავაგზელებ. არა, გააგზელე, გააგზელე. გავაგზელო? მან წერია რომ ეხლა ცოლი რომ ყავს, მეცხრეა ჩემი, მეცხრე ცოლია და აი სულ ყველაფერი ეხლა რაც უნდა მოგიგოთ. იმის ენაკვიმატობით არის. ა, ჩემი მეცხრე ცოლია, სიმართლეა, ხო? სიმართლეა, აბა რაი, ცხრა შვილი მყავს, მეცხრე ცოლია რა. ხო და? ეხლა რა არის კიდე ცნობისათვის? ეს ცოლი ბოლოს ახალქალაქიდან არის, სომეხია და ვერ ლაპარაკობს წესივრად ქართულს და ნუ ეხლა მოგიყვებით რა ხდება რა. ჩავწოდე დავიწყო. 3 2 1 ეს მეხსაცმელი მომიტანა ჩემმა მეუღლე და მეუნები მეუნება რომ შეხედე როგორიაო და მე უთხარი არ გითხე არ გითხე მე თქვი გამყიდო გითხეო და ასე მითხრა რამდენი წლის არის შენი ქმარიო 62-ო და წავუღე მეტი აღარ დაჭირდება ასე მითხრაო მე უთხარი იმის ქმარს ვერ დავუტო თორმე მე მეორადებში უყიდია დაგეტოვა მე თავისი ქრისტის მეთქი და იმის გამონაცვალი ყოფილა ხო ეხლა ო, როგორ გამიხარდა რაღაც პატარა გამეწიდა და ვერ დააფიქსირა გიორგი ვარდოსაც და გამიხარდა და მე დააფიქსირა. არ არსებობს რომ ვერ დააფიქსირა. ეგ ისე კი რო გაგეღიმა მე შეულებრივად დავარტე. 50 ლარი თქვენია გიოცავთ აპლოდისმენტები. ვაგზელებ, რა თქმა უნდა. კი, ახლა თორემ ეს რო არ მოგო, ჩემი ცოლი სახლში არ მიმიშებს. მე რა პრობლემაა, მეათე ცოლი და ეგე? არა, რაშია საქმე ის. აი გოგონები მყავს აქ ჩემი 12 და 13 წლის გოგონები. ხო და ესენი თუ უნდა გავზარდო და მე ვიფიქრებ კიდე მეათე წელზე. მეათე წელზე. აი რა შეიძლება საქ. მოემზადოთ მაშინ. 3 მოემზადოთ დავი. 2 1 ხო და აი იმ გოგონებიდან ერთ-ერთმა გამაბრაზა და შენი დედა მეთქი რა მოვარდა ჩემი ცოლი გახარები. როდის, როდის? აი რა არის იუმორიზმა როდის რომ ანუ შედი გამო ბუთხაში ხო კარგია 100 ლარი თქვენია მომილოცავს რა შევით აი ხა შეკითხვა ვაგზელებ თუ წვეთ ამას რა ვიცი გავაგზელებ შევ თქვენი გასაწყვეტი მოდით გოგოებს ვკითხოთ თქვენ გოგოებს мама შევწყვიტო თუ გავაგზელო რა თქواس უკაცრავად? კაი, ერთი გავაგზავნოთ. ნახოთ, აბა. კარგი მოემზადოთ. არ შეგვიშებს დედა? შეგვიშებს.
Маши самим, орим, эти. Мы чем то все какие-то бирла. Асаки ту просил варда. Меро могу дави метки. Рогор мне интересен. Метки, если кому мачки там метки, то мы тиреп метки да. Вазоки. Реак на тему время. То чего могу дави? Дартму не були вар. Пой лашени цоли, мога да ги залвазе вода. Манам чем ја череди. Мога шенки да ги мархаме вода. Роди с кому на ги тирова. Вот, вазе гамок за нами углем, да. Не зовели я гитхе вару, раунд, а шенк варс вазе вода. Равици о гугу, да, и си мовитане, ураку я. Пели мовитане вазе, да, нисе ти рбили ги кода. Чао, да, мари лкалши, да, рокурцко, а и се ихца от кто ши, да. Гаук за мне, че ми кумари, еге пак и ешоло срами, а сак ши я угу, да. Чамо, да, и ки, да, не зовели я гитхе вару, а, ракени, ракени, да. Уилла, да, ухарджи, ам дени пули, магис, деда, цватири, магис, и от чем от он могу басу. Орча. Ძალიან ცუდი, მაგრამ ერთი წუთი ამოიწურა. ბავშვებს ნუ ეჩხუბებით მაინც. ბავშვების ბრალი ეს არ არის. ბავშვების ბრალი ეს არის, უბრალოდ დროის ბრალი, რომელიც ძალიან სწრაფად გადის ერთი წუთი. კარგი თამაში იყო, საინტერესო თამაში იყო. ჩვენ კიდე გელოდებით ამ სცენაზე. ასე გულმესი მადლობა მოგზაურობისთვის და აპლოდისმენტები გავაკეთე. ძალიან კარგი პროექტია. Мартелија тоа ги мора Далијан монтон се спроти и ми дори јумори ми вар Далијан. Шем дека наход драгам ова, шем дека тама се. Дан сам тухару, дан гуи дам дан таро. Са интересно, ми тама ше еко нам. Даде бити ја дами ја. Ај луга ги зеле би накиде. Пут казе да се тхуло би да хло би тхуло би ше изде. Иде гам сине бот. Ерта дерти древан дали монатиле ро мелумат батони би зина гаат сина. Нам дуга шед злода гаат. Шед злода гаат сина. Нако чем деги монатиле да си зос. Чем деги монатиле на на метревели. Аплодисменти. Амар джуба гамар. Амар джуба на на. Озда промети цели. Тиех. Იძულებით რატომ დიასახლისი? მუშაობა. ვინ გაიძულებთ? ძალადობა ოჯახში თუ? არა. რა თქმა უნდა, ეს იუმორით. ა. აბოი სუ. დავიძაბე, დავიძაბე და ახლა. პატარა მყავს და მეუღლე და ბარსახში. უმა, შენი. იდეალი ქალი კაცი დევიდ კოპერფილდი ზო. ხანქალია, ხანკაცი ფოკუსნიკი. არა, მან სხვა რამე ჩადებული. Аба ра არის ჩადებული მაგაში? Ай, ვინც ჩემ კრედიტს გააქროს. ჩინეთის კრედიტი გააქროს, ეხა ჩემ კრედიტს ატოვე გააქროს. კრედიტებია ესე წერია, ყვირის აშკარად. აა, რამდენი გაქვთ ვალი, ალბათ ნანა? სადღაც ესე 5500. ე. არა, თქვენი სეფიდან არ ვაპირებ მაგის საღებას. ე. 5500. ბატონი ბიძინა ღიზიანდება ხუთიანებზე ისე რომ. ვიცი. Батоно бизира медам час 51000 თუ გნებავს არ არის პრობლემა დამიფარე. არ არის ბევრი 51000. 51 1. შეგვიძლია დავიწყოთ? ხო, რა ვიცი, დავიწყოთ თუ ნულით. რაღაცა წინა სიტყვაა. არა, ნიშნებს თუ გააგრძელებ. კვადრატულ შეამდეს იყდით და კარგოთ. კვადრატული ხუმრობა რაღის გაჭი. ა, მე მინდა კითხო წესები თუ იცით? ვიცი. წესები იცით? Машин ყველანი ჩვენ წარმატებას გისურვებთ, მოემზადეთ. ერთადერთი ქალია დღევანდელი სხვათა შორის. ნახოთ, აბა, ნახოთ რა იქნება. გადაცემაში ინტერესო იქნება. 3 როგორი იუმორი აქვს. 2 1 მოგესალმებით ძვირფასიებო. ვაიმე, სუკეთილი იყოს ჩემი ფეხები ამ თქვენს ძიმპიტაურა გადაცემაში, რომელსაც რომ ქვიან, გააპრინე და მოიგე. რას მიყურე ბიჭო, ელენე ვარ თევდორაძე ვერმიცანი, პატიმრების უსტაბაში. Между прочим, ძალიან მომწონს თქვენი სტუდია და ეს სვეტაფორებიც როგორ აჭრით ამ თვალებს, значит დღეს ჩემი დღეა, ფული უნდა მოვიგო. Между прочим, кидев, чем имею угле против зет завида, сада миди харкалу, ще никви унда гаатино. Тут телевизор ще была та обагинда, цади ванико шоуши, их бляни пакрышка да отреалил. Меут харикацу, щира правепс микачавеп метки. Кидеб зрель да отреали минда, ам цхоре бисада ще не гадам киде метки. И сяд сневеби мацухеп сталбру мехвева. Мина мак мови доди, румка коньяки с нацилат, орья делфани давлие. Так что, гвеку базари, пир да пир, лекси цавики тхам. Лексис Арсахов. Тут я так вот, как 50 дакча твали, кредиты. Ара, магис гуришь.
მასე ნუ შეგეშინდი. ალეკოს გაეღიმა. მაგრამ ეს იყო 50 წამი, 54 წამი იყო თუ არ ვწდები. ასე რომ კიგილოსავს 50-ო არს და აპლოდისმენტები თქვენია, მაგრამ უფრო მობილიზებულა. უფრო, იმიტომ რომ რთული გახდა მათი გაეღიმა. ლექს მივაწვევინეში. რაზე გამეღიმა ახსნი რა, ანუ ბოლოში ნანა მაკვირდებოდა ტუჩებზე. აი ესე და მაგათი მოიწია ღიმილი. ხო, მაგრამ რა არის? სით ნანა, თქვენ იგივე სტილში აპირებთ გაგრძელებას? ანუ ისევ ესეთი. ეხლა ლექსს არა, ეხლა თავრობის წევრებზე მაქვს ხუმრობები. როგორც ელმეტო, მიდი, მიდი. თქვენს ბატონო ბიძინა სხვათა შორის ასე. კარგია, კარგია, მოემზადოთ. კი ბატონო. აბა, რა დამაყოფილო ელენე თევდორაძე ლექსს წაიკითხავს. აბა, ვნახოთ. ანუ ისევ ელენე თევდორაძე. ელენე თევდორაძე. მანე რა თევდორაძისა პერსონაჟი ლექსი მათზე. კი ბატონო. 3 2 1 ლექსი წავიკითხამ. ლექსი თავსახურია. ეს რა ჩარია ხობა ცხოვრება ჩაგვაცვეს ვაი ჩვენს პატრონს გარეცივა კრისკარი პორტხავს ვიღაც გუბეში იოცნება ცუხელდა ქვახიოდებს ჩიბეში ჩხეთამს თვალებს ჯიხური მეც სახელად ნუგეში კონკურენტი აჩმურებს ამ წარცერით კუთხეში არგევასა კაურმა ჩამე ვირი შაურმა აღარ ისმის პაძემგებში კლასიკადამ დიმე როკი მოდაში აბლავები შალახო და სემსოროკი ჩვენისთანა დაბოლილი განაარი სადმე ერი ტუპოი და მეჩტატელიმ ტავრო ბაქვავს მშვენიერი ვისუ ბედავ შენგი ბედავ სასტავებად დაყოფილი აი ტაშჩი ფეხებ ჩაყოფილი აქო კია გმაყოფილი მერერა რომ ცალ ფეხზე დაგხევია კალოში пластилини цветчия висрат уна падоши ал капоне куц нашвили гахвеула палтоши ай ценда джекит халфе ал капоне куц нашвили карге ета амо мидгат карге асилари ткуენია аплодисментები ай თუმცა ეს იყო 55 წამი. ნანას რაღაც სტრატეგია აქვს 55 წამზე იძახის სასაცილოებს. 54 იყო წინა, ეხლა არის 55, ალბათ 16, 17 კი გვეყოფა 1000 ლარამდე, მაგრამ საფიფათოა. 1000 ლარს არ ვაპირებ. ნუ 100 ლარი თქვენი. 1400 დაგჭარ კრედიტი. სულ რაღაც 100 მოიგეთ. სულ რაღაც. ხო. შეკითხვა, ვაგრძელებთ თუ არა თამაშს? ვაგრძელებ. ვაგრძელებ. ნანა დაფიქრდი, რომ 100 ლარს დავკარგავთ. ნანა დაფიქრდი. არა, ვაგრძელებ 100 ლარს. კი ბატონო, მოდი ნახოთ. გავაგზავნე. სტაბილიზაცია. 1300 რო დარჩეს არ იქნება ურიგო. 3. მინდა რომ ლექსი ბოლომდე ვთქვა. რა თქმა უნდა. 3. 2 და 1. თურმე სანამ ოცნებამ ზისინათლეს ნახავდა. ცხრაძილის გამავლობაში მიშა ცოცხლად გმარხავდა. დახტი დუბრაგა ქონდა იმ სიცრუის მანქანით. სულ დააჩქნო ხურები ლაზიკაზე კაკანით. ჩამოალაბორანტეს და ვეღარა ტანკივით. დადის, დადის, სული ცინის კახეული პარკივით. შემეცოდა საცხალი არქონია კაცი ბედი მეორა ჩიღი და ძველი ველოსიპედი ёлки-палки а москвия შესრულება დაპირების აღარ ისმის ჩაჭან პარტი ნაციონალ ვამპირების адрет уки зимзимებდნენ кабабис და ხინკლის რიქში ციტელი ხომ ევასებად и блата он ციტელ ციქში самарталма поричама гони метиц мовида но дархадур шимшилизган ламис гулица увида კარგია. ნელ-ნელა ვიბერებოდი. კი, კი, გეტყობოდა და ბოლოს გასკდა ღიმილი. კარგია, 200 ლარი თქვენია აპლოდისმენტები. არა, უფრო ლექსი ამართლებს. უფრო ბიძინას სახეზე მეცება ხოლმე რო გუს. გადმომხედავს ესე. ну ჯერჯერობით მხოლოდ ერთმა ადამიანმა შეძლო მისი გაღიმება ასე. არა, უკვე მეორედ გავეღიმა. ა, უკვე ორი. ორჯერ, უკვე. უკვე მიღწევა. ძალიან კარგი. ლექსი მოყარს. რას ვაპირებთ? 200 ლარი გაქვს? წინ 400 ლარია, მაგრამ კრედიტი არის 1300 დაგჭა ნანა. ვაგძელებთ. აბოლიშნოთ. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. აბა მოემზადოთ. 3 მოიცა. ვაგძელებთ. ვაშლი, მოიცა. ვაგძელებთ. 3 2 1 ჩამე, ჩამე ნოდარი, ჩურჩხელა და კაკალი, ბიუჯეტის ნაცვლად ხელში შეკჩა ღორის ბარკალი. სუზარიკოს ყვარებია, სუზარიკოს ჰობი არის ქურდები და კენტაური, ლუყლუყებს და ცარბებს წკიპამს, როგორც მთრალი ინდაური. ნატელა აპლოდისმენტები, 400 ლარი. ნანა, 400 ლარი გაქვს? წინ ფინალია 1000 ლარი, მაგრამ
აი ეხლა დაფიქრდეთ. Ну 5100 დაგჭა კრედიტი. მაგრამ გულიმწყებელ ბოლომდე ვერ წავიკითხე. ისე შეგიძლია წავიკითხო. ცოტა დამჭა, რა ვიცი. ანუ ჩვენ შეგვიძლია 400 ლარი ავიღოთ და ისე წავიკითხოთ. იმაგანო 400 ლარი შენია, ისე მოვისმინოთ ვექსის დასასრული. აბა ნატელაშვის ლუღებზე დასჩკნობია ვარდები, პრეზიდენტი ვერ გახდა, გულს უხრავენ დარდები, დადის დონ კიხოტი ვეთ სტრასბურგის გზა დიდია, აი ვინ უსმეს და ვინ არა სუცალ ფეხზე ჰკიდია. Нета искати вин гайго тавис аси да пиребит размечталась мовиаре майамис на пиреби шехуреб да эрибери пир да пченили шашвит чвен чарякзе даптова твитонкия душа шивит криварт мокунтулеби целкавиану ларивит гвечими ба доллари миша здроши старивит бюджети квацухепс гарчобили саривит да тревен циндаукан даумархам кударивит Тарча ще усрулебели саукуно мисеби, сакаус валеби, сайкиус нисеби. Так что гвеху кайпи, моми грица твалеби, как всем пичо сейпи, маме чеми лареби. Елена Теодорадзе гашуаши. Ანუ ულოცოთ დანას 400 ლარი შეგიძლიათ მაგრამ აპლოდისმენტები. გინაგებოთ 400 ლარი თქვენ ნანა? კი ბატონო. ვაილდერი თქვენ ნანა? დიდი მადლობა. და ბიძინოთ თქვენ ნანა. გამატანე თავცხეთ და აპლოდისმენტები დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან მიყვარს ეს გადაცემა გააცნი და მოიგი ყოველთვის უყურებ. თქვენს მობრძანდით მე ვითამაშე გააცნი და მოვიგე თქვენს მობრძანდით და ითამაშე. კარგი იყო, კარგი იყო. კარგი იყო, კარგი იყო. კარგი იყო. ან 38 წელს იყო. 41-ის რო გახდება რა სიზანს. ოფ, წარმომიდგენი. მოდი, მოდი ახლა შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. მოდი, არ გვინდა შეჯამება რა, კარგი გადაცემა იყო. ნახვამდის ძვირფასო მე გაგცანდო. კარგი მზადე მოდი. დას ვიტყვის, დღევანდელი გადაცემა. აბა ბიძინა, ახლა პირველად არის კაცი ჩვენთან დღეს და რა? კი ბატონო, აი ძალიან სასიამოვნო იყო პროცესი თვითონ ეს შიური შეჯდომა. კი, ძალიან სასიამოვნო, ორჯერ გაგიღიმა სულ. მაგიტო იყო სასიამოვნო. გულში ეცინოდა. გულში მეცინებოდა და ჩაბჯერებული ვარ კაცო, არ ვიცი. ახლა გავალ დავამატებ მოყვე მე თვითონ შემოგო მე ეს. ძალიან ისეთ გადაცემა იყო სასიამოვნო. კარგი ხმურობებიც იყო ბევრი. აი ბუტკის იუმორზე ცოტა ესეთ იუმორზე გამეცინა. ნუ ახლა შეიძლება შენია. გამაცინეს, მე არ ვიცი როგორ მოხდა, გამოახეს, გამაცინეს. ნუ ძალიან მომეწონა გადაცემა, თითიტყვის შეიძლება ითქვას. გადმოვალ თქვენთან ბატონო. მე კი ძალიან მომეწონა როგორ საუბრობს ბატონო ბიძინა. ჩვენს გადაცემაში გააცნია და მოიგეში. ძალიან კარგი, მე მომეწონეთ. მობრძანდით, გვესტუმრეთ, იხუმრეთ, გამოაჩინეთ თქვენი შესაძლებლობები და მოიგეთ 400 ლარი. რაღა დავამატო, დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა თქვენ. ზუსტად ერთი კვირით გემსჯდომებით. ერთ კვირაში ამ სცენაზე შევხვდები და მოვიგოთ 400 ლარი.